ქალაქში ხშირად ხვდებით ხეებზე გაკრულ სხვადასხვა სახის განცხადებებს, როგორც თელავის მერიაში აცხადებენ მსგავსი ქმედება ამახინჯებს ქალაქის იერსახეს. როგორც თელავის მერიის პრესსამსახურის უფროსი თეკლა იანვარაშვილი ჩვენთან საუბარში აცხადებს, ხეებზე და ღობეებზე ნებისმიერი განცხადების ან აფიშის გაკვრა დასჯადი ქმედება და 50 ლარის ოდენობით დაჯარიმებას იწვევს. ჯარიმა თანაბარია როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირებისთვის. ქალაქში არსებულ ხეებზე, ღობეებზე, კედლებზე განთავსება ბანერების, პლაკატების, იწვევს ქალაქის იერსახის დამახინჯებას, რაც არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და კანონი ითვალისწინებს ადმინისტრაციული სამართალდარღვევის 153 წლის თანახმად, ნათდაჯარიმებას 50 ლარის ოდენობით.